აბრუნდით პირდაპირ ეთერში. თბილისში როგორც ვიცი ძალიან დატვირთული შაბათი. გაიგო. ჩამოგვისო. თქვი დამახეთ კაცი. თქა. მოყევი ქეთო. მოყევი, მოყევი. მე გამიმია ვიპირდი და მოედა ლუკასთვის მეკითხა და იმიტომ გავაცხვეტი. რა. თბილისი ოფედეაზე რა ხდებოდა? ჩემთვის რატო უნდა გეკითხა? ვიყავი. მე ვიყავი. შეცხვი. მე კაი ხო, მე ვიყავი, მართლა ვიყავი გახსნაზე. მინდა ვთქვა რომ გარემო იყო არა ჩეულებრივი. გიორგი. გარემო მე ვერ მოვა ჩეულებრივი, რაც თავარია. ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო და ესე მშვიდობიანად ჩაიარა, თითქოს მთელი ღამე ვიყავი და მშვიდობიანად ჩაიარა. როგორც ისე ვთქვი, მშვიდობიანად. ნუ გავერგო. ნო. ჯერ საგულავებულია. როგორი კიდევ წამოვედი და ვიტამიში რო გადავედი, ეგ ხო არის. ეს მეორე დღეს ნახე ფოტოების მიხედვით მივხვდი Facebook-ზე. და ოფენიერზე იყო ჩვენი ჟურნალისტი რუსკა ჭომბურიძეც, რომელმაც გადაიღო და ასახა ყველაფერი რაც იქ ხდებოდა, გახსნაზე ყოველ შემთხვევაში და მოდი ვნახოთ სიუჟეტი და დაგიბრუნდები ფოტოებში. თბილისი ოფენია 2014-მა სტარტი 6 ივნისს აიღო. ლისის ტბიდან 1 კილომეტრში ქართველ მონაწილეებს სცენაზე უცხოელი მუსიკოსები ენაცვლებოდნენ. ერთადერთი ფესტივალია, რომელიც ტარდება ყოველწლიურად საქართველოში და ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორც ჩვენ ვართ, ძალიან მნიშვნელოვანია. ტარდება 2009 წლიდან უკვე. და მესამე თუ კრავ ჩვენ. დღეს ამოვედით ამ ფესტივალზე, რომელიც ყოველ წელს ტარდება და ძალიან მასშტაბური ფესტივალია და ძალიან საინტერესოა. ყველაზე მეტად ველოდებით ჩვენ მეგობრებს, ჯგუფი Gravity, ძალიან კარგი ბენდია და ძალიან მიხარია, რომ ანუ ესე უკვე რაღაც დიდ სცენაზე უკრავენ. წელსაც ისევე როგორც გასულ წლებში ფესტივალს ძალიან ბევრი ადამიანი ესტუმრა. მათი ნაწილი 3 დღის განმავლობაში ოფენიარის ტერიტორიაზე იყო დაბანაკებული. პირველი დღიდან აკვარდა, კარავი გაგაშვილ და ვაპირებ, რომ 3 დღე დავრჩეთ. არა მომეწონა ძალიან. კიდევ რა მოგვეწონა ძალიან. ხო, ლაშაკიქსი მოგვეწონა ძალიან ბევრი ვიცეკვეთ. დღეს ველოდებით, რომ ისველოდებით. Loudspeakers ველოდებით. მესამე დღესაც ველოდები, რომ ისეთიო კარგი იქნება, როგორც პირველი ორი და ალბათ ცოტა ნელი მუსიკაც კარგი იქნება და ნაჩნე Snipers. კარვები ჰქონდათ გაშლილი ბუქსითისა და My Video G-ის წარმომადგენლებსაც. პირველ კარავში შეგეძლოთ სხვადასხვა საინტერესო წიგნი შეგეძინეთ და ფესტივალის მსვლელობისას ბალახზე წამოწოლილს წაგეკითხათ. მეორეში 2 წუთი უნდა გესაუბრეთ რაიმე თემაზე. თქვენი საუბარი ხსენებულ ინტერნეტ პორტალზე იტვირთებოდა. თქვენ კი უფასო ლუდით დასაჩუქრდებოდით. ფესტივალის გახსნის დღეს მსმენელთა ყველაზე დიდი მოწონება ჯგუფმა არამ და ნინო ქათამაძემ დაიმსახურეს. მეორე დღის ფავორიტები Loudspeakers-ი და ალინა არლოვა იყვნენ. თავსხმაწვიმის მიუხედავად ალინამ თავისი გამოსვლა არ შეწყვიტა. ამინდის მკვეთრმა გაუარესებამ ვერც მისი მსმენელი დააფრთხო. Было очень весело, первый раз такое. ძალიან სახალისო იყო. პირველად დავსვლდი სცენაზე, ხალხი ცულ დასველდა. თბილისში დროს შესანიშნავად ვატარებ. ქართველი მსმენელიც ძალიან მომეწონა. აუცილებლად გეწოთ კიდევ. გეთოვნერი 1 წლით დაგემშვიდობა. მომავალ წელს უკვე გაიმართება და ტრადიცია ალბათ გაგრძელდება. მანამდე კი მე უნდა აღვნიშნო, რომ ძალიან კარგი პრეცედენტი არის რაღაცა მუსიკალური გაჯანსაღება და კარგ რაღაცეებს აკეთებენ. ნამდვილად. სტუმრები შემოგვიერთდნენ მარეხ გვარამაძე, საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტის აღმასრულებელი საბჭოს ხელმძღვანელი, გიორგი ლიქოკელი, 2014 წლის მოწვევის საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტის წევრი, განათლების და მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის ხელმძღვანელობს ასე თქვა, ანა მოსიაშვილი, აღმასრულებელი საბჭოს წევრი, ხელმძღვანელობს შიდა კომუნიკაციების სამსახურს, სწორად ვამბობ, რამეთ შემიძლია შემიძლია. გიორგი ჩაკვეტაძე, 2014 წლის მოწვევის საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტის წევრი, საგარეო ურთიერთობა, ევროპასთან ინტეგრაცია და თავდაცვის კომიტეტის
თავმჯდომარე სწორია? თავხილა თანამდებობის პირები ხოლმე გადაგარიში. ხო, და როგორ შეითავსა რამდენი ფუნქცია? პრეზიდენტი და პრემიერ მინისტრი უკვავდა ეს ამბავს. ხო, არა, ეხა ეს სხვა არის. ხო, ხო, პარლამენტი, ეხა საკანონმდებლო. საკანონმდებლო თავრობა ყოფს. საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტი. მოდით გითხარით, როდი შეიქმნა, როგორ შეიქმნა, რატომ, ვის აერთიანებს ეს პარლამენტი და ზოგადად რა საჭიროა, მოდი ესეც გითხარით, თქვენ რატო დაინტერესდით? მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის და მხარდაჭერისთვის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდა პარლამენტარების საქმიანობის განხორციელების პროცესში. საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტი ოფიციალურად 2011 წელს ჩამოყალიბდა და აქვე მინდა უცხოდ აღნიშნო, რომ ახალგაზრდული პარლამენტი თანამფუძნებელი არის თეონა ლავრელაშვილი, რომელიც ამ ეტაპზე საერთაშორისო ასპარეზზე მნიშვნელოვან საქმიანობას უძღვოდა, მათ შორის მას რამდენიმე დღის წინ ჰქონდა შეხვედრა გერმანიაში დიასპორასთან, რამდენიმე მნიშვნელოვანი ინიციატივა წამოაყენა და ამის ეთიოპიის მუშაობა ახალგაზრდული პარლამენტი უახლოეს დღეებში დაიწყებს. რომ დავუბრუნდეთ ახალგაზრდული პარლამენტის იდეას და როლს ჩვენ ქვეყანაში, ახალგაზრდული პარლამენტი არის პლატფორმა ახალგაზრდა ლიდერებისთვის, რომლის მთავარი მიზანია, რომ ახალგაზრდებს განუვითაროს, ახალგაზრდებს გააცნოს პარლამენტარიზმის კულტურა, პოლიტიკური კულტურა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ისინი ჩართოს ქვეყნის ინსტიტუციური მოწყობის პროცესებში. საინტერესოა, რა პროფესიის ახალგაზრდები ინტერესდებიან თუ განურჩევლად პროფესიისა მოდიან და ითხოვენ, რომ გახდნენ პარლამენტის წევრები. აი, მსახიობს თუ შეიძლება მომისცეს? რა თქმა უნდა, ისინი პროფესიის ახალგაზრდები შეიძლება გახდეს ახალგაზრდული პარლამენტის წევრი, თუმცა როგორც წესი უფრო მეტად იურისტები ინტერესდებიან ხოლმე ახალგაზრდული პარლამენტის საქმიანობით. რომ გავაგრძელო, ახალგაზრდული პარლამენტი ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ის ხელს უწყობს სამოქალაქო საზოგადოების განვითარებას ჩვენ ქვეყანაში და ეს არ არის ფუჭის სიტყვები, იმიტომ რომ ჯანსაღი მოქალაქეობა, ჯანსაღი სამოქალაქო საზოგადოება სწორედ ის არის, რომ ეს არის ადამიანთა ერთობლიობა, რომლებიც გადაწყვეტილების მიღების პროცესებში არიან პირდაპირ ჩართულები. და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფასეულობა ახალგაზრდული პარლამენტის არის სწორედ ის, რომ ახალგაზრდებს აძლევს საშუალებას პირდაპირ ჩაერთონ ამ პროცესებში, თავად გახდნენ ამ პროცესების მამოძრავებელი ძალა და გარდა ამისა ჩვენ ხშირად გვეკითხებიან ხოლმე, რომ აი რით განსხვავდებით სხვა ახალგაზრდული გაერთიანებებისგან თუ ორგანიზაციებისგან. ეს არის პარლამენტის მინი მოდელი, ზუსტად ისეთივე სტრუქტურა, ზუსტად ისევე მუშაობთ, როგორც სანქუშაში. მუშაობა ორივე ქალაქში, იმიტომ რომ საპარლამენტო სხდომებზე ჩვენ მივიდივართ და იქ ინიციატივებს წარმოადგენთ უკვე კომიტეტებში, ასე რომ ორივე ქალაქში გვიწევს მუშაობა როგორც პარლამენტარებს ისევე. არ არის მაინც ჩვეულებრივი პარლამენტი არ ჩხუბობენ ეს. შეფასი რო აჩხუბობენ პროცესი როგორია? შენ რა იცი? პარლამენტში გარეში არის. ეს თქო ჯანსაღდებას თუ ხედავთ, ჩხუბში ნაკლებად გადაიზრდება ხოლმე პლენარული წვდომები თუ საკომიტეტო მუშაობა. ჩვენ ერთი დიაზე ვართ პარლამენტში. ანუ პარტიებმა და არის და ყოფილი ახალგაზრდული პარლამენტი ყოველთვის მომხდარმა რომ ახალგაზრდა პარლამენტარები ერთი იდეის გარშემო არიან გაერთიანებულები და არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის ღირებულებების თუ ფასეულობების გარშემო. ჯანსაღ დებატებს მართავთ? დიახ, დიახ, რა თქმა უნდა, კონკრეტული თემების გარშემო და არა რაღაცა კონკრეტული პოლიტიკური. აი, რა თემებზე მსჯელობთ ხოლმე? ეს არის საინტერესო. რას თავაზობთ რეალურად პარლამენტარებს? კი ბატონო, ანუ ჩვენ რამდენიმე ინიციატივა დავაყენეთ მათ შორის 2011 წელს საქართველოს პარლამენტში. და თუ გაუთვალისწინებიათ კიდევაც, ეგეც მაინტერესებს. კი ბატონო, 8 საკანონმდებლო წინადადება წარმოადგენთ საქართველოს პარლამენტში, მათ შორის ერთ-ერთი რომელიც შეეხებოდა ცვლილებას საგადასახადო კოდექსში, ინიციატივად გარდაიქმნა და კონკრეტულ სხდომაზე იქნება მისი განხილვა ძალიან მალე. გარდა ამისა იყო ბევრი მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომლის განხილვაც ახლაც მიმდინარეობს პარლამენტში და ჩემი მეგობრები უკვე ახალგაზრდა პარლამენტარები უფრო დეტალურად იმ ისაუბრებენ იმ ინიციატივებზე, რომელიც ახალგაზრდა სწორედ ეხლა დააყენა. მაინტერესებს აი განათლება, მეცნიერება, კულტურა, რომელს გეხება? მე მეხება უშუალოდ. თქვენ საინტერესო თქვენი ინიციატივა, თქვენი რეკომენდაციები? ეს უკაცრავად რომ დაიწყებთ, თითო სფეროდან არის თითო ადამიანი? ჩვენ მე თუ კომიტეტები? კომიტეტები არის ჩვეულებრივ, როგორც ისევე როგორც დავუშვათ საქართველოს პარლამენტში, ჩვენს კომიტეტში სულ არის 100 დეპუტატი, რა თქმა უნდა. 60 მათ შორის წარმოდგენილი არის თბილისიდან 40 რეგიონიდან. რაც შეეხება კომიტეტებს, მე წარმოადგენ განათლებისა და მეცნიერების კულტურის კომიტეტს უპირველესად მოგესალმებით, სანამ თქვენს მაყურებელს და ამ მართლაც უმშვენიერეს წამყვანებს. და მადლობა, მადლობა პარლამენტარები, როგორ ვაქებით. ის უნდა იყოს. მინდა დავიწყო მე როგორც განათლების მეცნიერების კულტურის კომიტეტის წარმოადგენელმა პითაგორას სიტყვებით, ციტირებ პითაგორას, ყოველი მთავრობა
დაიწყება ახალგაზრდობის განათლებით. მიმაჩნია, რომ მისი სიტყვები დღესაც აქტუალურია და მართლა ჩვენ კარგად გვესმის განათლების მნიშვნელობა, როგორც ცალკეული პიროვნების, ისე საზოგადოებისათვის. ეხლა მე ვიტყვი ზოგადად, მინდა თქვა, რა ქმნის ახალგაზრდულ პარლამენტს. მე 2014 წლის მოწვევის გასაუბრებაზე რომ ვიმყოფებოდი, იქ იყო უამრავი ახალგაზრდა. შემხვდა უამრავი ახალგაზრდა და რა თქმა უნდა, მე მათ გავესაუბრე მანამ სანამ ჩემი რიგი მოვიდო და გასაუბრებისთვის და გავიფიქრე მაშინვე შემდეგი. ეს ახალგაზრდები ისევე განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, როგორც ჩვენი ქალაქები და სოფლები, თუმცა მათ ერთი რამ აერთიანებთ. თავს ლიდერად მიიჩნევენ. ისინი ცნობის მოყვარე, ენთუზიაზმით აღსავსე. დიახ, დიახ, იმ ახალგაზრდებს, ვისთანაც დაუშვათ. გარკვეული კონკურსის გავლა გიწევდათ, რა თქმა უნდა, ეს იყო პირველ ეტაპზე, ეს იყო გადარჩევა, განაცხადები, შემდეგ ეს იყო გასაუბრების ეტაპი და მე ახლა უშუალოდ გასაუბრებაზე ვსაუბრობ და შემიძლია ვთქვა, რომ ზუსტად აი ეს მრავალგვაროვნება ქმნის ახალგაზრდულ პარლამენტს და ეს აერთიანებს ახალგაზრდულ პარლამენტში ახალგაზრდებს. ახლა მე გეტყვით დავუშვათ, რა არის ჩემი მიზანი, რისთვის ვიმყოფები. ხო, აი მიმართულება, ხო, კულტურა. დიახ, განათლების მიზანი. ამას თავად ირჩევთ თუ კინჭის ფრით თუ მიგდებება? ანუ აღმასრულებელი საბჭო თავად ახდენს ამ ადამიანების განაწილებას, თუმცა მათი ინტერესებიდან გამომდინარე ხდება კომიტეტებში განაწილება ამ ახალგაზრდების. რა თქმა უნდა, მე პირადად ახლა თავიდანვე არჩეული მქონდა ეს განათლების მეცნიერების კულტურის კომიტეტი, რადგან ჩემს ინტერესებს შედიოდა, გეტყვით, მოგახსენებთ. განათლების სფერო უკვე კარგახანია, რაც მაინტერესებს, ისევე როგორც კულტურის სფერო, და მიმაჩნია, რომ ამ მიმართულებით შეიძლება ბევრი რამის დაგეგმა, განხორციელება და მართლაც ყველა მთავრობამ და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის განათლება. აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე დავუშვათ აქტიურად თანამშრომლობთ ისევე როგორც საქართველოს პარლამენტის კომიტეტთან, განათლების კომიტეტთან და ისინი მზადყოფნას გამოთქვამენ, რომ მოგცენ რჩევები, კეთილგანწყობილი რჩევები, რეკომენდაციები. რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე დავიწყეთ მუშაობა, პირველი პლენარული სხდომაც ჰქონდა მათ შორის და დავიწყეთ მუშაობა კონკრეტულ ინიციატივებზე, იდეებზე, მათ შორის მინდა სიამაყით აღვნიშნო, რომ ჩემს კომიტეტში, განათლების, მეცნიერების და კულტურის კომიტეტში ყველაზე მთავარ პრობლემად, მთავარი საკითხი, რაც დადგა, ეს იყო სახელმწიფო ენის შესახებ კანონი და მგონი დღესდღეობით ეს კანონი, სახელმწიფო ენის შესახებ კანონი არ არსებობს და ჩვენი ვალია მართლაც ყველასი, რომ დავიცვათ ჩვენი ენა და ამ მიმართულებით უკვე გეგმავთ კონკრეტულ აქტივობებს და ამ ეტაპზე განხილვის პროცესში ვართ და განვიხილავთ, თქვათ, რისი გაკეთება შეიძლება ამ მიმართულებით. და ეს კანონი რას ემსახურება? ჩვენ უნდა დავიცვათ ყველამ ქართული ენის გულისხმება, მოგახსენებთ. აქ იგულისხმება ის, რომ თანამედროვე ტექნოლოგიებში მაგალითად ისე ხმარობენ ბარბარიზმებს და ასე შემდეგ. ჩვენ ამაზე უნდა ბარბარიზმები ზოგი ისეთია, რომ საფრთხე არ მოხერხდება. ზოგადად ჩვეულებრივად და ამაზე ჩვენ მგონი საჭიროა იგივე წარწერები თუ გავამახვილებთ ყურადღება სხვადასხვა დაწესებულებაზე, ქართული შესატყვისების შესაბამისი ის რომ შეიქმნას კანონმდებლობა, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ გააკონტროლოს ეს ყველაფერი, მე მგონი მნიშვნელოვანია. მეორე გიორგის საქმიანობამ დამაინტერესა. ო, როგორი სერიოზული საგარეო სფერო, ხო? საგარეო სფერო. საგარეო ინიციატივა უკვე წამოაყენეს პლანარულ თემაზე, თავად მოგახსენებ თემაზე. ნამდვილად მოგესალმებით, მე ვესალმები დამაყურებელს. ძალიან დიდ მადლობას გიხდით მოწვევისათვის. დამერწმუნებით, რომ რა თქმა უნდა, საქართველოს ახალგაზრდულ პარლამენტი წარმოადგენს ისეთ ორგანიზაციას, რომლისთვისაც საზოგადოების მხრიდან ხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი და არა მხოლოდ სახელმწიფოსგან, ისე გამოხატულებაც არის სწორედ ესეთ ფორმატები. მიგვაჩნია, რომ ზოგადად 2014 წლიდან შეუერთდი ორგანიზაციას და ვფიქრობ რომ ნებისმიერ შემთხვევაში მსგავსი ორგანიზაციები წახალისებული უნდა იქნენ სახელმწიფოს მხრიდან და მათ უნდა კონდეთ შესაძლებლობა იმისა, რომ მინიმალური თავისი მისიისა შეასრულონ და დღეს ხომ გაქვთ ამის შესაძლებლობა? დღეს ხომ გრძნობთ ხომ ამ რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ზუსტად იმავე მიმართულებით ვსაუბრობ. ვერ ვიტყვით, რომ ნამდვილად ხარდაჭერის ნაკლეობა იყოს, თუმცა 2014 წლიდან შეუერთდი ახალგაზრდულ პარლამენტს და საკმაოდ რთულია დამერწმუნებით, რომ დაახლოებით 2000-მდე აპლიკანტ შორის მიიღო
მიიღო მონაწილეობა და ესე რომ ვთქვათ რომ არ დანებდე, არ შეგეშინდეს მაღალი კონკურსის, რადგან ნებისმიერ ადგილას შესაძლოა რომ იგივე კონკურს გადააწყდე, თუმცა ამ შემთხვევაში იყო საკმაოდ რთული, რადგან 2000-მდე აპლიკანტიდან არჩეული იქნა დაახლოებით 350 აპლიკანტი, რომლებიც რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში იმ ინიციატივის შესახებ მოგვიყევი, რომელიც პარლამენტში წარადგინეს. რა თქმა უნდა და სწორედ მსგავს მიმართულებით ვამბობდი რომ პარლამენტარები, ასე პარლამენტარი, რომელიც არჩეული იქნა, გადანაწილდა კომიტეტებში. ჩემ შემთხვევაში ეს იყო საგარეო ურთიერთობათა ევროპასთან ინტეგრაციის და თავდაცვის კომიტეტი და კომიტეტმა თავისი მუშაობის პირველივე დღეებიდან, პირველივე საკომიტეტო სხდომაზე მოახერხა იმდენი, რომ გაიჟღერებინა კონკრეტული იდეები. პირველი იდეა ეს იყო საკანონმდებლო წინადადების სახით, რადგან მოგეხსენებათ, რომ მსგავს დაწესებულებებს, მსგავს ორგანიზაციებს აქვთ მხოლოდ საკანონმდებლო წინადადების უფლებამოსილება, რომ წარადგინონ პარლამენტის მიმართ. ამ შემთხვევაში ეს იყო პერსონალ მოაცემთა დაცვის შესახებ კანონში ცვლილებები რეკომენდაციის სახით. ის გულისხმობს რომ მაგალითად თქვენ შემთხვევაში ნებისმიერი ჩვენგანი რომ გადაწყვიტოს რომ საკუთარ პერსონალ მოაცემების შესახებ თუ კი ეს ხდება არამისი მხრიდან ინიცირებული დამუშავება აქვს უფლება რომ გაასაჩიროს ეს გადაწყვეტილება თუ კი მიიჩნევს რომ არამარძომერად მოხდა ეს გადაწყვეტილება თუმცა სტუდიაში ამ თემაზე საუბარი ხდება წინაკვირაში დავანებით ნამდვილად უყურე პერსონალ მოაცემების დაცვის ინსპექტორი ყავდათ მოწვეული და თუ არ ვწდები მისი მოადგილე და ფიქრობ რომ პერსონალ მოაცემთა დაცვის შესახებ კანონში რა თქმა უნდა არ არის საინტერესო თუ რომელი მუხლი, მაგრამ მე-15 მუხლში გადავწყვიტეთ რომ ინიცირება მოგვეხდინა შემდეგ მიმართულებით. კანონში წერია რომ პერსონალ მოაცემთა დაცვის შესახებ კანონის მიხედვით თუ კი პირი მიიჩნევს რომ მისი პერსონალ მოაცემები დამუშავდა არამარცხომერად აქვს აღნიშნული გადაწყვეტილების გასაჩივრად უფლება, თუმცა კანონში არსად არ წერია რომ საიდან უნდა გაიგოს პირმა იმის შესახებ, რომ ის პერსონალ მოაცემები მუშავდება. სწორედ ეს ხო ძალიან ტექნიკური საკითხი და გადავწყვიტეთ, რომ მოგვეხდინა ესეთი მიმართულებით ინიცირება, რომ პირს ნებისმიერი პირი, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფება, იგულისხმება ფიზიკური და იურიდიული პირები, მათდამი ინფორმირება მოხდეს, როდესაც მათი პერსონალ მოაცემები მუშავდება და შემდეგი ეტაპი უკვე აბსოლუტურად რეგულირდება კანონით და იძლევა იმის ბერკეტებს, საშუალებებს, რომ ეს გადაწყვეტილება გასაჩივრდეს მაგალითისთვის რომ ვთქვათ. რაც შეეხება პლენარულ სხდომას 2014 წლის მოწვევის პარლამენტის პირველი პლენარული სხდომა ჩავატარეთ 1 ივნისს, რომელიც გამართა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, საკმაოდ საინტერესო და სიმპათიურ დარბაზში და რომელსაც აბსოლუტურად სრულად ჰქონდა იმის შესაძლებლობა, რომ პარლამენტის მოდელირება გაიმართოს. ამ შემთხვევაში თუმცა გახსნა ამავდროულად რომ ვთქვათ, მოხდა საქართველოს პარლამენტში, ქუთაისის ტერიტორიაზე. და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართულ პლენარულ სხდომაზე საკმაოდ საინტერესო გადაწყვეტილება გავიდა ჩვენი კომიტეტის სახელით, ზუსტად პერსონალ მოაცემთა დაცვის შესახებ კანონში წინანდების სახით, რომელიც დამსწრეთა 50%-ზე მეტი უმრავლესობით დამტკიცდა და მას რა თქმა უნდა აღმასრულებელი საბჭოს წევრები დამეთანხმებიან, რომ მას მიეცება უკვე საკანონმდებლო წინანდების სახე და გადაეგზავნება საქართველოს პარლამენტს, სადაც ისინი საკომიტეტო მიმართულებით გადაწყვეტენ თუ როგორი ბედი ეწევა, ესე რომ ვთქვათ. ანაცაც დაუთმოთ ორი სიტყვა ანამდე გვიტყვას შიდა კომუნიკაციებს არეგულირებ და განკარგა ხო როგორც მეუბნები რა ხდება შიდა კომუნიკაციებს და რა შიდა კომუნიკაციები მე ვფიქრობ რო ტექნიკური საკითხია რომელიც გულისხმობს იმას რომ მაქსიმალურად მოკლე დროში უნდა მიეწოდოს პარლამენტის თითოეულ წევრს ინფორმაცია და არა მარტო ახალგაზრდა პარლამენტის წევრებს ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ის ახალგაზრდები რომლებიც დაინტერესებულნი არიან საქმიანობით ჩართული იყვნენ რაიმე ფორმით ახალგაზრდა პარლამენტის საქმიანობაში ეს ნიშნავს თქვა იგივე კანონ საკანონმდებლო წინადადებების საჯარო განხილვის დისკუსიებს ამ თემაში და ასე შემდეგ. იდეა ძალიან ბევრია. მე მინდა ორი სიტყვით შევეხო სამომავლო გეგმას პერსპექტივას, რაც შეიძლება იყოს ახალგაზრდული პარლამენტის საქმიანობის კუთხით. ძალიან საინტერესოა ის, რომ მოსწავლეთა მხრიდან არის დიდი დაინტერესება და ასე შეიძლება იქნება ხო მოსწავლეებს ჩაერთოთ პოპულარულად. აღნიშნა ერთი ინფორმაცია მოგაწოდოთ, სექტემბრიდან უკვე დაიწყება მოსწავლეთა პარლამენტის ჩამოყალიბება, რომელიც ასე ვთქვათ, იქნება როგორც მეორე პალატა, იმიტომ სტუდენტების მხრიდან უკვე დაკომპლექტებული პირველი პალატა რჩევებს თქვენ პარლამენტს მისცემთ რჩევებს. მოსწავლეთა პარლამენტის დანიშნულება იქნება ის, რომ ცნობიერების ამაღლების კამპანია დაიწყება მათდამი, ანუ ახალგაზრდა პარლამენტარები სხვადასხვა სემინარებს, ვორკშოპებს, მოდელირებებს დააორგანიზებენ და ეს მოსწავლეთა პარლამენტი შეეხება თავს მოსწავლეთა პარლამენტის წევრები იქნებიან ჩართულები გამოკითხვებში და ასე შემდეგ და ძალიან კარგი ფაქტია ის, რომ ჩვენ გვინდა მოსწავლეთა პარლამენტის დაკომპლექტება არჩევით და არა შერჩევით, გამდინარე იქიდან რომ სტუდენტები
შემთხვევაში ეს ხდება შერჩევით და ვფიქრობთ რომ უკვე დიდასაკშიც ასე ვთქვათ დაიწყება ის რომ ზოგადად ახალგაზრდული პარლამენტი ემსახურება საქართველოს დემოკრატიული ფასეულობების პოპულარიზაციას და შესაბამისად აი ეს არჩევითობა იქნება რასაკვირველია ერთ-ერთი ნაბიჯი რაც დემოკრატიულ გარემოს შექმნის ზოგადად და მოსალოდა პარლამენტის ან არჩევნების პროცესის წარმართვაში ძალიან დიდი მხარდაჭერა გამოგვიცხადა ცესკომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს შეხვდით ჩვენ 7 ივნის ქალბატონ თამარ ჟანიას ძალიან საინტერესო და სასიამოვნო შეხვედრა იყო დამარწმუნებიან ახალგაზრდა პარლამენტარები ამას მოყვა შემდეგ შეხვედრას დებატების საარჩევნო პროცესზე და ზოგადად არჩევნების როლზე ქვეყანაში და შემდეგ შევთანხმდით იმაზე რომ ცესკო გაუწევს ძალიან დიდ მხარდაჭერას მოსალოდა პარლამენტის ჩამოყალიბებაში არჩევნების პროცესის წარმართვას დიდი მადლობა ახალგაზრდა პარლამენტარებს დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებით ეს წარმატება გესურვებთ, მინდა რომ თქვენი მუშაობა იყოს ნაყოფი. გელოდებით საქართველოს პარლამენტში. მადლობთ, მოწამოთ. წარმატებები. მადლობა, წარმატებები. მადლობა. რეკლამა და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.